გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე ვართ. შეგახსენებთ, გადაცემისთვის თვალის მიდევნება შეგიძლიათ ჰეშთეგის Facebook გვერდზე, აქვე მოგწერათ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მოგესალმებით და მოკლედ გააგაცნობთ დღევანდელი ჩვენი ჰეშთეგების განსახილველ თემებს. 26 მაისი და საქართველოს დამოუკიდებლობა. Საპროტესტო აქციები გულისტანში, თბილისში, რიონის ხეობასა და ჭიათურაში, ბრძოლა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, მშობლების მიერ გავრცელებული პეტიცია ქალაქ ბათუმის მერიის სახელზე. Სწორედ ამ საკითხებს დაუთმობთ მომდევნო 45 წუთს. წინ ძალიან მრავალფეროვანი და თემატური ვიდეოებით დახუნწრული გადაცემა გელოდებათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან და არ გადართოთ. ახლა კი პირველ თემას დავუბრუნდეთ, რომელიც ასე ჟღერს: საქართველოს დამოუკიდებლობა ბათუმში გადაწყდა. ეს ვიდეო შოთა გუჯაბიძის რუბრიკის რკინის თეატრის არქივიდანაა და ერთი მხრივ დამოუკიდებლობის ისტორიის, ხოლო მეორე მხრივ ისტორიის პირდაპირი გაგებით ნგრევის შესახებ გვიყვება. ვნახოთ აღნიშნული ვიდეო. საქართველოს დამოუკიდებლობა ბათუმში გადაწყდა. 1917 წლის რევოლუციით რუსეთის იმპერია დაიშალა. საქართველომ, სომხეთმა და აზერბაიჯანმა ამიერკავკასიის დამოუკიდებელი რესპუბლიკა შექმნეს. 1918 წლის 6 მაის ამიერკავკასიის სეიმის 45-კაციანი დელეგაცია ბათუმში ჩამოდის. ოსმალეთის იმპერიას ბათუმი ოკუპირებული აქვს. ბათუმი ბრძოლით დავთმეთ. ქალაქში ყველა ამომზე ლაპარაკობს, ყვებიან ჩოლოქის ბრძოლაზე, სადაც ოსმალეთს დიდი ზარალი ვანახეთ, ყვებიან ოზურგეთის ოპერაციის უდროოდ შეჩერებაზე, სადაც ცოტაც და იგი უკანვე განმოდიოდა ჩვენს ხელში. იმასაც ამბობენ, რომ ბრძოლა საერთოდ უადგილო იყო და ამ ზედმეტმა მცდელობამ იქნება თურქთან მომავალი მოლაპარაკება წაახდინოს. ასე იყო თუ ისე, ბრძოლა აღარ შეგვეძლო და სიტყვით უნდა დაგვებრუნებინა სამშობლო. დელეგაცია მატარებლი შემოვიდა ბათუმში. მატარებელზე თეთრი დროშა ფრიალებდა. ჩამოხდნენ ზღვის პირად, ჰოტელ ორიენტალში. დელეგაცია კი მრავალრიცხოვანი იყო, მაგრამ ნამდვილი დელეგატი საქართველოდან მხოლოდ ორი იყო: აკაკი ჩხენკელი და ნიკო ნიკოლაძე. გარდა ბათუმისა, ოსმალეთი ახალციხისა და ახალქალაქის მაზრებზეც აცხადებდა პრეტენზიას. ამ პირობების მიხედვით ოსმალეთი მთელს კავკასიაზე კონტროლს უზრუნველყოფდა, ამიერკავკასიის რკინიგზაზე და ბაქოს ნავთზე. ოსმალეთის ამ გეგმას ზავი და მეგობრობის ხელშეკრულება ერქვა. მოლაპარაკებას ისიც ართულებდა, რომ ამიერკავკასიის სამივე ქვეყნის დელეგაცია სხვადასხვა აზრი ჰქონდა და შეთანხმების მცირედი შანსიც კი არ არსებობდა. გარდა ამისა, სომხეთს და აზერბაიჯანს ცალ-ცალკე ჰქონდათ პრეტენზიები ქართულ მიწებზე და გადათქმას არ აპირებდნენ. მოლაპარაკება გრძელდება ბათუმის საკრებულოში. საქმეს საიმედო პირი არ უჩანს. 19 მაის საქმეში გერმანია ჩაერია და გენერალმა ფონ ლოსოვმა შუამავლობა იკისრა. 24 მაის ფონ ლოსოვი ატყობინებს საქართველოს დელეგაციას, რომ მისი ყოველი მცდელობა ოსმალეთთან მოლაპარაკებისა უშედეგო დასრულდა. 25 მაის გენერალმა გემით დატოვა ბათუმი. დარჩა ერთადერთი გზა. ბათუმში საქართველოს დელეგაციამ და თბილისში ეროვნულმა საბჭომ თავზე ხელაღებული ნაბიჯი გადადგეს და საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება მოამზადეს. მაგრამ ეს ჯერ იმდენად საიდუმლოა, რომ ამიერკავკასიის სეიმის წევრებმაც კი არ იცით. 26 მაისის 21 საათზე ამიერკავკასიის დელეგაციამ ოსმალეთის ბოლო ულტიმატუმი მიიღო, რომ დაუყოვნებლივ მიგვეღო უკლებლი ყველა წინადადება. ამასთანავე ძველ მოთხოვნებს ოსმალებმა ნახიჭევანის მაზრაც დაუთეს. ულტიმატუმის მიღების დროს ამიერკავკასიის რესპუბლიკა აღარ არსებობდა. არ არსებობდა სახელმწიფო, რომელთანაც ოსმალეთს პრეტენზიები ჰქონდა. საქართველოს დამოუკიდებლობა 4 საათის გამოცხადებული იყო. ოსმალეთმა აღიარა დიპლომატიური მარცხი, მაგრამ მხოლოდ დროებით. სასტუმრო ორიენტალი, სადაც ქართული დელეგაცია ცხოვრობდა დანგრეული. ბათუმის საკრებულო, სადაც საქართველოს დამოუკიდებლობა გადაწყდა, დანგრეული. ოზურგეთში ბოლო 24 დღეერაც გულისტანის საწარმოში დასაქმებულთა პროტესტი არ ცხრება. გაფიცული მუშები ღირსეული შრომითი გარემოს შექმნას და სამუშაოსთან შესაბამისი ანაზღაურების მიღებას მითხოვენ. მათი მხრიდან საუბარია იმაზეც, რომ ისინი საწარმოს ადმინისტრაციის მხრიდან დამამცირებელ მოპყრობას ხშირად აწყდებიან. გაფიცული დასაქმებულების პროტესტი არ არის სათანადოდ გაგებული და აღქმული საწარმოს მესვეურთათვის.
მათ მიერ გავრცელებული ერთადერთი განცხადება ეხებოდა იმას, რომ ანაზღაურების გაზრდის ფინანსური შესაძლებლობა არ აქვთ. დასაქმებულები კი საპირისპირო რეალობას მიუთითებენ და ამბობენ, რომ პანდემიის პერიოდში მათი შრომა არათუ შემცირდა, არამედ გაიზარდა და შესაბამისად გაიზარდა კომპანიის შემოსავალიც. გარდა ამისა, ისინი საკონტრაქტო პირობების ცალმხრივ ცვლილებაზეც მიანიშნებენ. შპს გურია ექსპრესის მფლობელობაში არსებული ოზურგეთის ფქვილის ქარხნის მუშები 23 დღეა გაფიცულები არიან. თავარი მოთხოვნა შრომითი პირობების გაუმჯობესება და სამუშაო დატვირთვასთან შესაბამისი ღირსეული ანაზღაურების უზრუნველყოფაა. თურქეთიდან ჩამოვიდა ელჩები, საკონსულოდან იყვნენ. სიტუაციები რადიკალურად შეიცვალა ჩვენ და სამწუხაროდ დატვირთული პროდუქციით გაჩერებული ტრაილერი არის წარმოების ეზოში უკვე 3 დღეა გაჩერებული, ბლოკირებული ჩვენს მიერ, რათა მათ არ ქონოდათ საშუალება, რომ ერთჯერადი გასაღება ეწარმოებინათ. ეს კონსულები რო ჩამოვიდათ, მოლაპარაკება მიმდინარეობდა და შემდეგ რაღაცა თუ არ ვცდები 9:30-იანი მოლაპარაკება იყო და შემდეგ როცა გამოვიდნენ, აქ ჩვენ ჭიშკართან ბევრი ვიყავით მასობრივად, ცოცხალი ჯაჭვი იყო აღმართული და ცოცხალი ჯაჭვი ჩვენ მომენტალურად დავშალეთ და გამოვატარეთ ეს ესკორტი. როცა ჭიშკარი გაიღო, შემდეგ დაიძრა ჩვენს მიერ ბლოკირებული დატვირთული ტრაილერი. ჩვენ გადავუკეთეთ გზა, თვითონ საპატრულო ეკიპაჟებმაც გადავუკეთა გზა, რომ ეს არ გამოეტარებინათ ეს ტრაილერი. შემდეგ როცა გადმოვიდა ეს ესკორტი, ჩვენ ასე მასობრივად მივაწყდით ამ ჩვენი დიდი ემოციებით ამ ესკორტს და ამ ყველაფრის დროს ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი დაშავდა ეს ამ საელჩოს ესკორტმა, ფეხზე გადაუარა მას. კომპანიის ადმინისტრაციის განცხადებით ამჟამად ხელფასების გაზრდის შესაძლებლობა მათ არ აქვთ. თუმცა როგორც გაფიცულები აცხადებენ, პანდემიის პერიოდშიც კი არ შეფერხებულა მათი მუშაობა და შესაბამისი ფინანსური რესურსი საწარმოს გააჩნია. ჩვენ მივედით იმ მდგომარეობამდე, გაუსაძლებელ მდგომარეობამდე, რომ მიგვიყვანენ, რომ არანაირი რეაგირებელი, არანაირი პატივისცემა, არანაირი გამოხატულება იმის მიზნით, რომ ყოფილიყო ამ გამოხმაურებაზე ვერ მივიღეთ. როცა დავაპირებდით ამ საუბარზე მისასვლელად, არ გვიშვებდნენ ისე, რომ ვთქვათ, რომ გითხრათ ადმინისტრაცია და ქართველებიც არიან მაგ. არ იყო ის დონის მისვლა, ჩვენ მივიდოდით, ვათხილებდით, რაღაც გვინდოდა და ვერ მივდიოდ, კომუნიკაცია არ დგებოდა. ენის ბარიერიც იყო ჩვენ, რაღაც თურქულად ვერ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, იქ თამჯიმანი არის, მენეჯერი არის და იმის მიმართებაში უცხოანაირად ხდებოდა ეს პირობები, ჩვენი სიტყვიერი და ჩვენი გათხილებები, რომელიც ჩვენ გვაწუხებდა. დაპირებები რჩებოდა. პანდემიას რო დავაბრალოთ, ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ პანდემიაზე ძალიან მაგრა იმუშავა ქარხანამ. პროდუქცია ძალიან კარგად გადიოდა, ყველა ჩვენთანი შრომობდით, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, იმუშავა ძალიან ძლიერად. არ ქონდნენ არანაირი პრობლემა პირიქით. მეტი გასაღება ხდებოდა პროდუქციის, მაგრამ ჩვენთვის, დასაქმებულებისთვის, არანაირი პირობის გაუმჯობესება არა. ფასი საგზომლად მოიმატა, ჩვენთვის ხელფასები დაიკო. ბოლო დღეებია ისინი ღამეს საწარმოსთან მოწყობილ კარავში ათევენ. ოჯახის წევრები და ქალაქის რიგითი მაცხოვრებლები მათ ყოველდღიური საკვებით ამარაგებენ და გარდა ამისა მხარდაჭერასა და სოლიდარობას უცხადებენ. 10 საათით პერერიგზე გავდიოდი, 7 საათი უნდა გვემუშავოთ. თუ დაჭირდებოდა, უნდა ყოფილიყავ 7 საათი, თუ გაგიშოვდა 12 საათზე სახლში. და თუ მოვიდოდა კლიენტი, დაგირეკავდა, ისე უნდა მოსულიყავ. 17 წელია ხალხი, 20 წელია და ფუნდამენტიდან დაარსებიდან მუშაობს, 21 წელი. არავის ხელშეკრულება შეხება არ ქონია. ამ გაფიცვის მერე ჩვენ ნახეთ, რომ ვიყავით ფიქსირებულ ხელფასზე და გადაყვანილ საათობრივს. მუშახა შენ იმის. ის ზევიდან გიყურებს სულ. შენ ხარ მონა და თქვა კიდევაც, რომ თქვენ ხარ ჩვენი მონები. 23 დღეა გაფიცულები ვარ და ამბავი არ ვარ, 23 დღეში მე ვისმინეთ ბევრჯერ 23 წული, ვითომ კომუნიკაცია ქონდა მე პატრონესთან. შემეიყვანა მუშები, თურქები ჩამეიყვანა. საერთო ჩვენ არ გავკარებია, არ დაგვლაპარაკებია, დატვირთა მანქანა, დაჯდა თვითონ მანქანაზე და აგე ჭიშკარში ხელი გადადობილი, რომ არ გამოსულიყო ტრაილერი და მზად იყო იმ ხელიც მეჭრა, ჩვენ და ფეხიც მეჭრა და ფაქტი გუშინდელიცა, რომ ფეხზე გადუარენ. ოღონდ გეტანა მისი ტვირთი და გასულიყო.
ხელფასების და სამუშაო პირობების პარალელურად აქ დასაქმებულების ყოველდღიური ფიქრი ოჯახში ელემენტარული ლუკმა პურის მიტანაა. თუმცა ბოლო დღეები ამას ვეღარ ახერხებენ. კაფიცულები მენეჯმენტის მხრიდან ღირსების შემლახავ გარემოზეც აკეთებენ აქცენტს. რამდენ ხანია დგავარ კიხედა 23 დღეია. არც ერთი არ გამოსულა ამ პასუხი გესაჩუნდა. ყველაფერია 23 დღეია ვარ პოზიციაში. პირველში ხელფასის მომარჯვაზე მერემეცი მერემეცი რამეს მიყო ახლა ხო? არაფერი ყველაფერი იყო შევროწყობილი. დაშანდაჟება ყველაფერი არაწესიერი მოპყრობა არ ძისანე და ყველაფერი იყო ახლა მარტო ერთი დადებითი ახლა არის ყველა ოლქში იყო ხელფასი. დანარჩენი ახლა ყველაფერი არის მოარყოფითი. Всё. ყველას მისი პრობლემა აქვს, მისი ოჯახებია, შვილები ყავთ, ბანკები აქვს, რაღაცა საშველი, რაღაცა აზრი ხომ უნდა გამოხატოთ, რაღაცა ხომ უნდა თქვათ. აბ გალვათ რა, პასუხი არაფერი, არანაირი არაა პასუხი. და ვარ თამლაერ მდგომარეობაში. ვაპირებ ბრძოლას, რა თქმა უნდა. 23 დღე აქ შეკრებილი ადამიანები ცდილობენ დაიცვან საკუთარი შრომითი პირობები კანონის ფარგლებში. ბრძოლის შეწყვეტას არ აპირებენ და იმედი აქვთ, რომ კოლექტიურ შეთანხმებას მიაღწევენ, რაც მათი სოციალური დაცულობის ხარისხის გაზრდას შეუწყობს ხელს. პირველ რიგში, რასაც ჩვენ გავემიჯნეთ, ეს არის შრომითი ექსპლუატაცია. და დასრულდეს უნდა ესეთი მონური მდგომარეობა, შრომელზე არამორგებული გარემო, ერთი სიტყვით. ჩვენ ამას გავემიჯნე და ამას ვებძვით. რა შედეგები მოყვება ამას ახლა? ჩვენ გამარჯვების დიდი იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა. ჩვენ არ ვართ გაფიცულები, ბევრი სახის წარმოებაა საქართველოში გაფიცულები და ჩვენ ყველანი ერთიანები ვართ. ჩვენ ვაპირებთ კოლექტიურ შეთანხმებას, ჩვენ რომ მივაღწევთ აქ შეთანხმებას მოკლე დროში, მე ამის დიდად მეიმედება, მაგალითად შემდეგ იქნება პროკავშირები აჩარეული, წარმომადგენელი გიორგი დიასამიძე და როდესაც შეთანხმება დაიწერება და ხელი მოეწერება, ჩვენ გავაკეთებთ კოლექტიურ შეთანხმებას შემდეგში, რომ ჩვენ დაცულები ვიყოთ და ვინემ რაღაცა ნიშნით თანამშრომელი არ დაითხოვოს სამსახურიდან. რიონის ხეობის დაცვისთვის ბრძოლა დიდი ხანია, რაც გასცდა ხეობის მასშტაბს და მიიღო სოციალური სახალხო პროტესტის გაცილებით დიდი ფორმა. პროტესტმა გაერთიანა სხვადასხვა შეხედულებების, ღირებულების, ინტერესისა და მსოფლმხედველობის მქონე ადამიანები. თუმცა, ალბათ შეამჩნევდით, რომ ის იშვიათი შემთხვევაც ვნახეთ, როდესაც ოპოზიციისა და ხელისუფლების დამოკიდებულება რიონის ხეობის ცვლილების მიმართ თითქმის იდენტურია. ბრძოლა სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი სახის, თუნდაც მასშტაბური ინვესტიციის მიღებამდე და ამ ინვესტიციისთვის წვანე შუქის მიცემამდე აუცილებელია განსაზღვრული იყოს სახელმწიფო სტრატეგია ენერგორესურსების გამოყენების თაობაზე, ასევე სახელმწიფო დონეზე იყოს დარეგულირებული სახალხო და კერძო ინტერესი ისე, რომ ბიზნეს ინტერესებს ნაციონალური რესურსები არ შეეწიროს. ახლახან სააგენტო მთის აბმებმა მოიპოვა აქამდე გასაიდუმლოებული დოკუმენტი, რომელიც საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ არის მომზადებული და რომელიც ენკასა და სახელმწიფო შორის დადებული კონტრაქტის 22 კრიტიკულ შენიშვნასაც შეიცავს. ამ დოკუმენტის გასაჯაროებას შესაბამისი უწყებები დიდი ხნის განმავლობაში გაურბოდნენ. შეგახსენებთ, ასევე გასაიდუმლოებული იყო უშუალოდ კონტრაქტის დეტალებიც მანამდე, სანამ ასევე საინფორმაციო სააგენტო აიფაქტმა არ შეძლო საზოგადოებისთვის მისი გაცნობა. ამ მრავალშრიან თემაზე სასაუბროთ და კიდევ ერთხელ იმის ნათელსაყოფად, თუ რასთან გვაქვს საქმე, ჩვენ ლელა რეხვიაშვილი სამართლიანი ენერგოპოლიტიკის პლატფორმის წევრი გვიერთდება Skype-ით და სწორედ მასთან ერთად მიმოვიხილავთ საკითხს. ლელა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ლელა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ რამდენიმე მიშველ საქმეზე გვინდათ გავამახვილოთ ყურადღება, თუმცა ვთქვათ უახლესი ინფორმაციით დავიწყებთ. როგორც ვიცით, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინფორმაციით გუმათში აქციის მონაწილეთა მხრიდან რკინის ჯებირის დაზიანებასთან თაობით თქვათ 197 მუხლი დაიწყო გამოძიება. საუბარი მოაქვს რკინის ჯებირებზე და რაც ეხებოდა მის დაზიანებას. როგორ თქვენი შეფასება გვაინტერესებს, ხედავთ რომ მოკლედ ხელისუფლება აქტიურად ცდილობს, შეიძლება ითქვას რომ ჯებირების უფლებები დაიცვას ამ შემთხვევაში, თუმცა რაც შეეხება საკუთარი მოქალაქეების უფლებას ამ კონტექსტით, რას აკეთებს ის, რას ხედავთ ჩვენ ბოლო პერიოდში? ძალიან ტკივნეულად ირონიული არის სახელმწიფოს ეს სვლა.
მართლა ამის საჭიროება არ იყო, რომ ამ ხელა დაცინვა გვაჩვენონ ჩვენ როგორც მოსახლეობას მაშინ, როდესაც ჩვენს ფუნდამენტურ უფლებებს უკვე ძალიან ღიად თელავენ ფეხებში. მაშინ, როცა გაუგებარია, რა სამართლებრივ საფუძველზე არის აღმართული ეს რკინის ჯებირები და რა სამართლებრივ საფუძველზე გვიშლიან ხეობაში მოძრაობას, მაშინ, როცა უკანონოდ მშენებლობა მიმდინარეობს ენკას მხრიდან და ზედამხედველობის სამსახური არ მოდის და არ ამოწმებს ზუსტად რა მშენებლობა მიმდინარეობს, მაშინ, როცა ვერ დაუდგენიათ რა გვირაბი შენდება და შედის თუ არა ეს ძირითად მოსამზადებელ სამუშაოებში და რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არ შეიძლება გავიყვანოთ მოსამზადებელ სამუშაოებში, მაშინ, როცა ამდენი უკანონობა მიმდინარეობს ხეობაში, აი ეს მართლა სამართლოდ და კანონიერი საფუძვლის გარეშე ჩადგმული კინის კედელი, რომ დაზიანდა, ამაზე რომ გვედავები აქეთ არის მართლა სამარცვინოა უკვე რა. ლელა, ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით და ზოგადად პროტესტის მთელი ამ თვეების ერთ წელზე მეტია უკვე, ასე ვთქვათ, დაიწყო ამ თემაზე მსჯელობა, გვესმის მუდმივად კონტრარგუმენტები და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რიონის მცველთა წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, როდესაც მიმდინარეობს დისკუსია მსჯელობა ამ თემაზე, ხშირად მოჰყავთ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითი, სადაც უამრავი ჰესია წყლის რესურსის ათვისების მაღალი მაჩვენებელია და ცდილობენ ამ სტატისტიკის პირდაპირ მორგებას, ასე ვთქვათ, ამ მაჩვენებლების პირდაპირ მისადაგებას ჩვენს რეალობაზე. აი, რამდენად ახლოსაა ეს ყველაფერი სამეცნიერო მსჯელობა მიდგომასთან და რატომ ხვდებით მსგავს კონტრარგუმენტებს, რომლებიც გარკვეულწილად და ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს მითების სახით, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი? გასკულის კონფლიქტების სახე ის, რომ ეს კეთდება, ვთქვათ, ენერგო უსაფრთხოების, ქვეყნის ენერგო უსაფრთხოების განპირობებისთვის, ქვეყნის მომავლისთვის სასარგებლოა და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენზე ემოციური манипуляция. საქართველოს მოსახლეობაზე ეს არის ემოციური манипуляция, იმიტომ რომ ამ განაცხადს არ უდგას უკან არც ერთი საფუძვლიანი აგენტი. რაც შეეხება თითის გაშვერას, რომ სოფლიოს არერთ ქვეყანაში შეჩენებენ ჰესებს, რა არის ეს არის მართლა არასამეცნიერო საუბარი, როგორც სახელმწიფო და ჰესების ლობისტები გვესაუბრებიან, იმიტომ რომ ისინი საუბრობენ, რომ ზოგადად ბევრი ჰესი შენდება, რომ ევროპაში ბევრი ჰესი აშენებულა და კონკრეტულ ევროპის კონკრეტულ ქვეყნებში ისევ შენდება ჰესი. ეს განაცხადები არ უარყოფს იმ რეალობას, სადაც ევროპამ და ამერიკამ აირჩია არაერთი ჰესის დემონტაჟი, სადაც დიდი ჰესების აშენება, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ერთ და ორ ადგილას შეიძლება კვლავ შენდებოდეს, არის გამონაკლისი და არა ნორმა. ამის საპასუხოდ ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ უნდა მივიდეთ ჯერ იმ განვითარების საფეხურზე, რაზეც მისულია შვეიცარია და შვედეთი. თუმცა დრო, ანუ ჩვენ ხო ვერ დავეწევით რამის დროში, დღეს უკვე სხვა დროში ვცხოვრობთ. როდესაც დიდი ჰესები შენდებოდა შვეიცარიაშიც და საქართველოშიც, სხვა დრო იყო, ხომ? დღეს სრულიად შეცვლილია ტექნოლოგიები, სრულიად შეცვლილია ჩვენი შესაძლებლობები და რაც ყველაზე მთავარია, როცა ესეთი პარალელები მოყავს, ასევე უნდა ვისაუბროთ იმაზე, ამ კონკრეტულ ქვეყნებში როგორ ვისთვის, ვისი სახელი, ვისი მოგების ინტერესი ხორციელდება ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც ვის რჩება სამომავლო ესეთი საკითხებაში, რა გასახადებია, ანუ ძალიან კონკრეტულად უნდა ვისაუბროთ, როგორ შენდება დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი. დიახ, ლელა, საქართველოში ამას არასდროს არ ექნება მსგავსება ევროპის წამყვან ქვეყნებში აშენებულ ჰესებთან, თუნდაც 50 წლის წინ აშენებულ ჰესებთან, რომლის ნაწილსაც ეხლა ანგრევს. იმიტომ რომ ესეთი მონური პირობები ერთ-ერთ ქვეყნებში ესები აშენ. დიახ, ლელა, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის, სანამ მოკლედ მშენებლობაზე გადავიდოდით, არის კონკრეტული მიზნების განსაზღვრა, ხო? ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ესეთ სიტუაციას, სადაც მოქალაქეებს აყენებენ, თქვათ, ესეთი არჩევანის წინაშე, თუნდაც სახელმწიფო საუბრობს ეგრე, რომ უნდა ავირჩიოთ კონკრეტულ, თქვათ,
მიზანშორის, ეს იქნება თქვა საინვესტიციო მიზნები, ეს იქნება თქვა სახალხო მიზნები, ეროვნული მიზნები და თითქოს თქვა ამ მიზნებიდან ერთი უნდა ამოვირჩიოთ მხოლოდ, ხო? ვის აწყობს სწორედ ამ თუნდაც ამ მიზნების ცალცალკე განხილვა და თუნდაც არა ისე განხილვა, რომ ეს ყველა სამივე მიზანი იყოს ერთმანეთთან ჰარმონიაში მოსული, ხო? და ერთმანეთს არაზიანებდეს. თქვა რატო ხდება, თქვა ეგრე ამ საკითხის გაშლა თითქოს რაღაც ვარიანტიდან არის. რაღაც უკიდურესობები არსებობს და არ შეიძლება თუნდაც რომ მათ შორის რაღაცა კავშირი დავინახოთ. რას ხედავთ ბოლო პერიოდში ამ საკითხთან დაკავშირებით? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვის და მე ეს განცდამა თქვენ გაეცით ამას პასუხი, ხო? რომ სახელმწიფო ძალიან ხშირად საკითხებს არ მხოლოდ ნამოფანჰესთან დაკავშირებით, არამედ როგორც კი გარემოს დაცვის საკითხებზე მიდგება საკითხი, სახელმწიფო ვაჭრობს ჩვენთან და გვეუბნება რომ ეკონომიური მიზნებისთვის უნდა დავთქოთ გარემოს დაცვითი ეს საკითხი უნდა სუდი ქოტონია, რომელიც სახელმწიფო ადვილად ახერხებს ხოლმე საზოგადოების დაყოფას და საზოგადოების აზრის დაყოფას. თუმცა გარდა ამისა, ნამოხანის შემთხვევა ძალიან საგულისხმოარი იმ თვალსაზრისით, რომ კარგად ცხადყოფს ამ დიქოტომიის სიცოცხლეს. ანუ დღეისთვის ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ არა მხოლოდ გარემოს დაცვითი პრობლემები გვაქვს, არა მხოლოდ სოციალური პრობლემები გვაქვს, არა მხოლოდ დემოკრატიის ფერქვეშკრული პრობლემა გვაქვს, არამედ ეკონომიური და მართლა აი განუმარტავი ენერგოდამოუკიდებლობის და ენერგოუსაფრთხოების მიზნები არის სრულიად აბსურდული. ანუ ის რასაც გეუბნებიან, რომ რაღაცისთვის რაღაცა უნდა დავთმოთ, მისთვის უნდა დავთმოთ, რეალურად ძალიან ცხადია, რომ ეს მისთვის არ არის. ლელა, და ნამდვილად ძალიან ცხადად დგება განსაკუთრებით მიწის გადაცემის საკითხზე და სხვა რესურსების ფასოდ საჩუქრა გადაცემის საკითხთან დაკავშირებით და ეს დგება ძალიან ცხადად ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, სადაც როცა გეუბნებიან, რომ 800 მილიონიან ინვესტიციას დიდი ფასი აქვს, იმას არ გეუბნებიან, რომ აი ეს 800 მილიონი ინვესტიცია დაზღვეული არის ჩვენი ბიუჯეტი. და შეიძლება ისეთი რისკები და ისეთი ხარჯები დაგვიქცეს, რომ ამ 800 მილიონს ბევრად გადააჭარბოთ. საუკეთესო შემთხვევაშიც კი, თუ კი კატასტროფები არ დადგება და მართლა კარგად აშენდება ეს, ეს ამ 800 მილიონს ჩვენ ფაქტიურად გადავუფარავთ ამ კომპანიას. მიიყვანთ იმ საფეხურამდე, სადაც კომპანია გადაფარავს თავის ხარჯს, თავის სესხს გამომგებაზე და ჩვენ აღჭება არავითარი ბერკეტი. ანუ წარმოიდგინეთ, ჩვენ ვაშენებთ ეს იმის გარეშე, რომ ჩვენ როგორც მოსახლეობას და როგორც ქვეყანას რამე ბერკეტი გაგვჭირს ამ ჰესის საჩვენო გამოყენებისთვის და ამ ჰესისგან მიღებული ელექტროენერგიის და მოგები სასარგებლოდ. ლელა, სწორედ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით არის ძალიან საყურადღებო ფაქტი, ასე ვთქვათ, ის დოკუმენტი, ის დასკვნა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გასაჯაროვდა გულისხმობთ იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებულ დასკვნას, რომელიც 2019 წლით თარიღდება და კონკრეტულად ამ დასკვნაში დაფიქსირებულია 22 კრიტიკული შენიშვნა სახელმწიფოს მიერ კომპანიასთან მიმართებაში აღებული უთანასწორო ვალდებულებების გამო. რა ტიპის ვარაუდის გამოთქმა შესაძლებელი ამაზე დაყრდნობით? ეს არის მნიშვნელოვანი რამ, რაც გამომშვამდა დღეს. პრინციპში ხელშეკრულების გამომჟღავნების შემდეგ ესეთი დიდი მნიშვნელოვანი მოვლენა ნამოფანთან დაკავშირებით მე პირადად არ მახსოვს და ძალიან მაინტერესებს, რას იზამს სახელმწიფო ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს დასკვნა ფაქტიურად თქოს ერთ ან ის ზუსტად მეორებს იმ წუხილებს, რასაც გამოთქვამდნენ რიონის ხალხის მწველები, რასაც გამოთქვამდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა სტრუქტურები, რომლებიც კრიტიკას ადასტურებდნენ ხელშეკრულების წინა. ფაქტია და ყველაზე სამყარო ეს არის ძალიან სკანდალური მოვლენა, რომ ჩვენ დღეს გავა, რომ სახელმწიფომ იცოდა ზუსტად რას სახის მონობას და რასაც კაბალურ ხელშეკრულებას აწერდა ხელს ეკონომიკის სამინისტრომ ეს იცოდა და იუსტიციის სამინისტროს ეს შენიშვნები მიცემული ჰქონდა და ამ შენიშვნების მიცემიდან ერთ თვეში მოეწერა ხელი ხელშეკრულებას ცვლილებებს ფაქტიურად ცვლილებებს გარეშე და ეს დასკვნა ჩვენამდე წაიკითხოთ ღიად ამბობს და აჯამებს აი ამ 22 პუნქტს და ამბობს ეს ხელშეკრულება ითვალისწინებს
კომპანიის ინტერესებს, არ აკისრებს კომპანიას პასუხისმგებლობას და ვალდებულებებს, იმის პარალელურად, რომ სახელმწიფოს აკისრებს ყველა რისკის და ზიანის ტრიფებას. ანუ, როგორც ვთქვა, რა იმასლა პირდაპირ არის ნათქვამი, რატომ არ შეიძლებოდა ამ სახით ამ ხელშეკრულების დადება. Და ის, რომ სახელმწიფო მოხელეებმა, ვინც მოაწერეს ხელი, ეს თავისივე სტრუქტურების მიერ შესწავლილი დოკუმენტი იცოდნენ და მაინც მოაწერეს ხელი. ეს არის თავის თავშივე ძალიან სკანდალური და შეურაცხყოფელი მოვლენა და ამან უნდა შეარყიოს. ჩვენ ყირაზე უნდა ვიდგეთ მართლა ამის შემდეგ. Лела, თქვენ როგორც სამართლიანი ენერგოპოლიტიკის პლატფორმის წევრი, გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება შემდეგ საკითხზე. ხშირ შემთხვევაში საქართველოში ძალიან ბევრი საკითხია, სადაც ერთიანი თქვა სახელმწიფო არ არის შეთანხმებული, როგორი მიდგომა უნდა ქონდეს. როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს, ძალიან ბევრი იწერებოდა ამის შესახებ. თითოეული მოქალაქეც ამბობდა, რომ ბუნებრივი რესურსი არის ესეთი რესურსი, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება სჭირდება და ერთი ნაბიჯიც კი, არასწორი ნაბიჯიც შეიძლება ესეთ შედეგებამდე მივიდეთ, რომელიც უკვე შეიძლება ვეღარ გამოვასწოროთ, ხო? აი თუნდაც ენერგოპოლიტიკის კუთხით, თქვათ, რატომ არ გვაქვს დღეს ენერგოპოლიტიკის თუნდაც დოკუმენტი, სტრატეგია თუ თუნდაც რა კუთხით, რა დროს, რა ფორმით უნდა ერეოდეს სახელმწიფო სწორედ ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში? რატომ არ არის ეს, თქვათ, ესეთი მიდგომა, ესეთი თუნდაც მყარი დოკუმენტი, რომელიც თუნდაც ამ ჩვენს ენერგო რესურსებს, ენერგო მრავალ, თქვათ, ბუნებრივ მრავალფეროვნებას მაქსიმალურად დაიცავს სწორედ ისეთი კონტრაქტებისგან, ისეთი ხელშეკრულებებისგან, რომელიც სამომავლოდ ჩვენ არათუ სიკეთეს, არამედ პირიქით ძალიან დიდ პრობლემებს მოგვიტანს? როგორ გითხარით, ესეთი კითხვა არის, რატომ არ არის სრული სათქმელია ჩვენ, ვინც წუყვართ იმაზე, რომ არ არის მხოლოდ ამ ჩვენ მხოლოდ ამის თქმა შეგვიძლია, რომ ენერგოპოლიტიკის განვითარება უნდა ეყრდნობოდეს თავისთავად კონკრეტულ გეგმას, და ეს კონკრეტული გეგმა ასევე უნდა ეყრდნობოდეს ზოგადი ეკონომიური და მე ვიტყოდი ზოგადი სოციალ-ეკონომიური განვითარების პოლიტიკა. ჩვენ დასაწყისში არ გაგვაჩნია ამ ქვეყანას, არ გააჩნია ეკონომიური განვითარების პოლიტიკა. ჩვენ არ ვიცით, როცა გვეუბნებიან, რომ ჩვენ გჭირდება მეტი ენერგია, იმიტომ რომ ეკონომიკა იზრდება, ჩვენ არ ვიცით, რა სექტორი იზრდება, რა სექტორი გჭირდება მეტი ენერგია, ზუსტად რა მიზანი. როცა ამ ან სხვა პროექტს ახორციელებთ, ანუ საჭიროებები არ არის დანახული და დასახელებული და პრიორიტეტები არ არის დანახული და დასახელებული. ამიტომაც ვამბობთ ჩვენ, რომ თუ ამ ქვეყანას არ ექნება ეკონომიური განვითარების გეგმა, რომელსაც მიებება ენერგეტიკული განვითარების გეგმა და რომელსაც მიებება სხვა ზოგადად ბუნებრივი რესურსების გამოყენების გეგმა, მოგვივა ის, რაც მოგვიდის დღეს, რომ ჩვენ გავხდით იმპორტიორი, ელექტროენერგიის იმპორტიორი ქვეყანა გავხდით ჩვენ და ამაზე არის მსოფლიო ბანკის დასკვნები, მაშინ როცა ჩვენთან დაიწყო განვითარება. ანუ სახელმწიფო რო გვამადებს, რომ ჩვენ ახლა იმპორტზე შემოვყავთ ელექტროენერგია, ჩვენ ექსპორტიორი ქვეყანა ვიყავით, რომელმაც გადავინაცვლეთ ელექტროენერგიის იმპორტირებაში, იმიტომ რომ ელექტროენერგია იხარჯება ბიტკოინების წარმოებაში და მართლა დააკვირდით, ამასაც არის დადგა, რომ სამომხმარებლო თვალსაზრისით ბოლო 10 წელიწადში არაფერი არ შეცვლია. ჩვენ როგორც მოსახლეობა დაახლოებით იმავე ჯამური რაოდენობის ელექტროენერგიას მოვიხმართ წელიწადში, რასაც 10 წელიწადში, ხო? თუ გადამეგება კითხვა, რა, თუ ჩვენ პრიორიტეტები არ გვაქვს, ჩვენ ეკონომიკური განვითარების გეგმა არ გვაქვს და თუ ესე უნდა დავიდეს, რომ უბრალოდ ბიტკოინებში ინდივიდებმა გამოიმუშავონ ფული, რომელსაც ვერც კი ბეგრა, ანუ სახელმწიფოს არ არგია და მოსახლეობას ნამდვილად არ არგია, ამისთვის უნდა გადავხალო ყველაფერი? ამისთვის უნდა, ესე რა ვთქვი, დავდოთ კაბალური ხელშეკრულები? ანუ როგორ გითხრათ, რა, სახელმწიფო ზოგად ემოციურ საკითხებზე აპელირებს, თითქოს რაღაცა ენერგო და მოკლებული გამოყენებას ასეთ პროექტს, მაგრამ კონკრეტულად რისი განვითარების ჭირდება, არასდროს არ ჩანს აი ამ ზოგადი დაუგეგმაობის და სტრატეგიის უთანხმოების ფონდზე. და მე ამასაც გადავწყვეტი აქვე იყო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ჩვენმა 30 ფუნქციონალური ციკლის მანძილზე ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ მოიგებს უკეთესი ეკონომიკური განვითარების ლოზუნგი, ვიდრე პრივატიზაცია. დღესაც კი თუ რამე სამომავლოდ იგეგმება, იგეგმება მეტი პრივატიზაცია. ეხლა აი სამმართველო ცოტა ხნის წინ გამოაცხადეს, რომ 50%-იანი ფასდაკლებით მიმდინარეობს პრივატიზაცია.
ეს არის დამღუპველი პროცესი. პროცესი არ ამხოლოდ ენერგოპოლიტიკაში, არამედ ზოგადად სახელმწიფოში. იმიტომ რომ ეს პრივატიზაცია მით უმეტეს ფორმებით, რეფორმებითაც ხორციელდება საქართველოსში. ინვესტორებს ყველანაირი უფლება ეწოდა და სახელმწიფო სრული ადაპტაციის შესაძლებლობა. იმისთვის რომ გააკონტროლოს ეკონომიკური პროცესი. ამას მიყვართ ჭიათურამდე, ამას მიყვართ მომხანამდე, ამას მიყვართ ჩვენ ზოგადად რესურსების ისეთ დაბომბამდე, რომელსაც ვერასდროს ყველა შემოვალ. დიახლელა თემა ძალიან ვრცელია და ასე ვთქვათ, ბევრი დეტალია აღსანიშნი და სასაუბრო. შემდეგ გადაცემებში აუცილებლად გავაგრძელებ საუბარს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ბრძოლა სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის. ვსაუბრობდით ლელა რეხვიაშვილთან ერთად, ის პლატფორმის სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის წევრი წარმომადგენელია. დიახმარემ, გადავიდეთ ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე. ინტერნეტ სივრცეში აქტიურად ვრცელდება მაკა მახარაძის ავტორობით მომზადებული პეტიცია, რომელიც ქალაქ ბათუმის მერიის სახელზეა დაწერილი. აუტიზმის მქონე ბავშვთა მშობლები ქალაქ ბათუმის მერიას მიმართავენ აუტიზმის პროგრამისთვის განკუთვნილი საათების გაზრდისთვის. მოკლედ რომ აგიხსენოთ, ვითარება შემდეგში მდგომარეობს. ქალაქ ბათუმის მერია აუტიზმის მქონე ბავშვების თერაპიული მომსახურებისთვის გასცემს თვეში 15 საათიან ვაუჩერს. მშობლებს აღნიშნული ვაუჩერით სარეაბილიტაციო ცენტრში მიყავთ შვილი და შესაბამის მომსახურებას იღებენ. როგორც ირკვევა, თვეში 15 საათიანი თერაპია გამომდინარე პანდემიით გათვალისწინებული რეგულაციებიდან შემცირდა. კერძოდ, თითოეული ვიზიტის ხანგრძლივობა პანდემიამდე შეადგენდა 60 წუთს, ხოლო მას შემდეგ, რაც აუცილებელი გახდა სანიტარული და ჰიგიენური ნორმების დაცვა, სივრცის ვენტილაცია, დეზინფექცირება და სხვა, თითოეული ვიზიტისთვის გამოყოფილი დრო დავიდა 45 წუთამდე, რათა დარჩენილი 15 წუთი მომსახურე თერაპევტმა შეძლოს ზემოთ ჩამოთვლილი პროცედურების განხორციელება. დიახ, მშობლების მიერ შექმნილი პეტიციის მიხედვით ისინი ითხოვენ 15 საათიანი თერაპიისთვის განკუთვნილ ვაუჩერში 5 საათის დამატებას და ჯამში თვიურად 20 საათამდე გაზრდას. სპეციალისტები და თავად მშობლები ყვებიან, რომ თითოეული დაკარგული წუთი მათი შვილებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. სწორედ ამ ასაკში აუცილებელი სარეაბილიტაციო პროცედურების ინტენსიური და ხშირი შესრულება, რათა სამომავლო სირთულეები მაქსიმალურად იყოს შემცირებული, ანდაც აღკვეთილი. თავის მხრივ სპეციალისტები საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ქალაქ ბათუმის მერია მიიღებს თერაპიისთვის განკუთვნილი საათების გაზრდის გადაწყვეტილებას, მომსახურების მიმწოდებლებს ეს წინასწარ უნდა ეცნობოთ. გამომდინარე იქიდან, რომ გაზრდილი საათების ოდენობა დაკავშირებული იქნება დამატებით თერაპევტების და მომიჩნევე პროფესიის კადრების აყვანასთან. ზოგადად ყოველდღიურ ცხოვრებაში რთულია ცოტა გაგება, თუ რას ნიშნავს აუტიზმი, რატომ იქცევა ბავშვი ცოტა განსხვავებულად, რო ეს არ არის უზრდელობა. როგორი ცუდი დედა ვარო, შვილი ვერ გავზარდე, რომ ქუჩაში ასე არ უნდა იქცეოდეს. ხან ქუჩაშიც კი ამტირებია ამის გამო, თუმცა მერე გავიაზრე ეს მომენტი, რომ მე უნდა მივიღო ჩემი შვილი ისეთი, როგორიც არის და საზოგადოებაც ამისთვის უნდა მოვამზადო, რომ ეს ასეთი არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაკი ასეთია, ეს ცუდია. ვაუჩერით, რომელსაც გვაძლევს მერია, ბავშვები გადიან ცენტრში თერაპიებს. თერაპიების ხანგრძლივობა შეგვიმცირდა იმ დოზით, რომ თითქმის 15 საათის მაგივრად ვიღებ 12 საათიან თერაპიას საბოლოო ჯამში თვის მანძილზე. ეს რო არ იყოს მათთვის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც მაგალითად საკვები, ალბათ ჩვენც არ მივიკლებდით იმ ყველაფერს და არ გამოვყოფდით ამ დროსაც და ფინანსებსაც და ენერგიასაც, რასაც ვუთმობთ ჩვენი შვილების ამ თერაპიის მიღებას. პანდემიამდე აუტიზმის მქონე ბენეფიციარებს ABA თერაპია მიეწოდებოდათ თვის განმავლობაში 15 ვიზიტი, რომლის ხანგრძლივობა ინდივიდუალური თერაპია 55 წუთი იყო, 5 წუთი ხო ჰქონდათ თერაპევტს იმისათვის, რომ შობელს გასაუბრებოდა, უკუ კავშირი მიეცა, ხელი მოწერა გაეკეთებინათ და ასე შემდეგ. ხოლო პანდემიის პერიოდში და პანდემიის შემდეგ ვითარება შეიცვალა ცენტრებისთვის. 45 წუთზე გადავედით, რათა დაგვეცვა სანიტარიული და ჰიგიენური ნორმები. საქართველოს სხვა ქალაქებში, რომელიც აწვდის ამ სერვისს, არის ყველგან 20 ვიზიტი, ხოლო ბათუმში 15 ვიზიტი. სურს და ვთხოვთ მერიას, რომ ეს აღნიშნული 15 საათი, რაც სამწუხაროდ არც 15 საათი აღარ გამოდის დღესდღეობით, გაიზარდოს 20 საათამდე. ჩემ შვილს 5 წუთში შეუძლია თერაპიიდან რაღაც პლუსი გამოიტანოს. აქვს რესურსი და ამ ბავშვებს ამ რესურსის ამოწევაში, ამოქაჩვაში უნდა დავეხმაროთ. აქტიურად უნდა მიმდინარეობდეს ქცევით თერაპია, რადგან მოზარდობის და დასრულობის ასაკში დამოუკიდებლობის ხარისხი უფრო მეტად გაუმჯობესდეს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი იქნება ის, თუ
აითვალისწინებენ მშობლების მოთხოვნას და ვიზიტების რაოდენობა ისეთივე სტანდარტით იქნება, როგორიც საქართველოს სხვა ქალაქებში. სამწუხაროდ ბათუმში ესეთი პრაქტიკა არსებობს, რომ არის ფასიანი, კერძო დაფინანსებებით სამწუხაროდ ამ ყველაფერს არ უზრუნველყოფს, რომელიც ძალიან ბევრს აქვს. არ ჯდება მინიმალური თანხები, სადღაც 200 ლარამდე ჯდება ეს მომსახურება. ეს ვიღაცისთვის, სახელმწიფოსთვის და მერიისთვის რაღაცა აბსურდულად მინიმალური თანხა, მაგრამ იმ ოჯახის და მსგავსი განვითარების ტიპის მქონე ბავშვებისთვის შეიძლება დამატებით იმდენი რესურსის მოძიების საშუალება გახდეს, ან პლუს რამოდენიმე თერაპიის, რაც მათთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სახელმწიფოსთვის და კერძოდ რომელიმე ექიმისთვის გადახდილი ის 200 ლარი. ვაიმე, მაინც პენსია უნდა დაგენიშნოთ და ახლა ამ ერთჯერადად გადახდილ თანხაზე ნუღარ გამოეკიდებით. რაღაცა დაახლოებით ესეთი შინაარსის ნათქვამი იყო. იმ ბავშვის პენსიით არსებობს მშობელიც. ფიზიკურად ხო ასე გამოდის. ეს დედის მოვალეობა. არავინ არ ამბობს ამაზე უარს, ეს ნამდვილად დედის მოვალეობა, მაგრამ რა ქნას იმ დედამ, რომელსაც არ აქვს სხვა სახსარი და სხვა შემოსავალი, თუნდაც ჩემგან განსხვავებით. როგორ უნდა იარსებოს? შეიძლება მას ერთი შვილი არ ყავს, ყავს კიდევ სხვა შვილები. რამდენზე შეიძლება გაწვდეს თუნდაც ის ერთი სოციალური პენსია? თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში დავრეკე, სადაც დავა ზუსტი ინფორმაცია, რომ რეალურად არის თუ არა უფასო სტატუსის მინიჭება, აღნიშნეს, რომ მათ ტერიტორიაზე მაცხოვრებლები ბენეფიციარებისთვის, პაციენტებისთვის უფასო არის სტატუსის მინიჭება. არსებობს ბათუმში 4 თუ 5 დაახლოებით პროვაიდერი კლინიკა, რომელსაც ყავს კომისია, რომელიც ანიჭებს სტატუსს და ამის მიუხედავად მაინც უწევთ თანხის გადახდა მშობლებს. ასევე პრობლემა არის ის, რომ ბავშვის შეფასება ხდება კომისიის შედეგად. ანუ ჩემთან ამის სამართებენ ფსიქოლოგმა დასკვნა დაგიწეროს, სხვა საავად ყოფაში ავის ამის ამართებენ, რომ ნევროლოგმა იქ უნდა გნახოს და აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდ თანხებზე გადის. საქართველოში სერვისები არ არსებობს იმის გარეშე, თუ არ გაქვს სტატუსი, ვერ იღებს სერვისში მონაწილეობას, აი მაგალითად რეაბილიტაციის პროგრამაში 3 წლის ზემოთ ვერ მიიღებ მონაწილეობას, თუ არ გაქვს შშმპ-ის სტატუსი. ამ ბოლო წლებში კიდევ ის მინდა ითქვას, რომ მართლა დიდი ძვრები არის და ანუ დამოკიდებულება ბევრი ადამიანის შეიცვალა, ინსტიტუციების დამოკიდებულება შეიცვალა. ცოტა გასაკვირი მომენტია. საბა კერძო ბაღში დადიოდა და ახლა რეკლამაში ვარ ჩაითვალოს იმ ბაღის სახელს, რა თქმა უნდა არ ვახსენებ, თუმცა ბაღის დირექტორმა საბას მდგომარეობის გაგებისთანავე საკუთარი სურვილით ინიციატივა გამოთქვა, რომ საბასთვის აეყვანა პერსონალური ასისტენტი, რომელიც მასთან იყო ყოველთვის დაწყებიდან ბოლომდე 3 წლის განმავლობაში და ბაღი მას დამატებით უხდიდა ხელფას, ისე რომ ეს ჩემთვის არ შეუტყობინებიათ. თავიდან ვიცოდი, რომ ბაღში იყო ფსიქოლოგი და უარი არ უთქვამთ ბავშვის მიღებაზე ნამდვილად. პირველივე დღიდან მაქსიმალური მხარდაჭერა გამოხატეს. ანალოგიურად მართლა უღრმეს მადლობა მინდა გადაუხადო მესამე სკოლას და მთელ მის არიცი კოლექტივს, ასე იტყოდნენ, ყველას, ვისაც საბასთან შეხება ქონია. მაქსიმალურად ცდილობენ, რომ საბა განვითარდეს მისთვის საყვარელ და უფრო სასიამოვნო გარემოში. და თვითონაც ეს ბავშვზე იმდენად მოქმედებს, რომ სიხარულით მიდის სკოლაში. ოთხი დღეა შიმშილობთ ქალბატონები. ბიჭები შიმშილობენ უკვე მე-14 დღეა. 98 დღეა გარეთ ვართ და ყურადღების მომქცევი არ გვყავს არავინ. არც სახალხო დამცველი, არც სახელმწიფოს მხრიდან არავინ. ამიტომ დღეს მივიღეთ ქალბატონებმა გადაწყვეტილება და ამოვიკერეთ პირი. ჩემი სახლი ინგრევა. აქ ვინც ვართ, ყველა სახლი ინგრევა. ჩვენი გადაწყვეტილება ახლა მხოლოდ ორია: ან სიკვდილი, ან სიცოცხლე. ასეთია პირამოკერილი ქალის კომენტარი სოფელ შუქრუთიდან. საპასუხოდ ჯორჯი მანგანეზის პოზიციით, ზიანი, რაზეც ჭიათურის სოფელ შუქრუთის მოსახლეობა მიუთითებს, კომპანიის საქმიანობას არ უკავშირდება, საბჭოთა პერიოდში წარმოებული სამუშაოებითაა გამოწვეული და ჯერ კიდევ იმ პერიოდშია კომპენსირებული. კომპანიის ამ პოზიციის საპირისპიროდ საუბრობს ყველა და ყველაფერი, რაც ჭიათურაშია: გაჩანაგებული სახლები, საცხოვრებელი სივრცე, გაშავებული მდინარე ყვირილა, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული უამრავი პრობლემა და სხვა.
თემაზე მომუშავე სხვადასხვა სააგენტო ჟურნალისტები მუდმივად მიუთითებენ იმაზეც, რომ ძალიან ჭირს ჭიათურის მაცხოვრებელთა აზრის მოსმენა იქ არსებული ვითარების შესახებ. საპოლიციო და სხვა სახის გავლენებით კომპანია აზრის გამოხატვის კონტროლს ცდილობს. თემაზე სასაუბროდ პროტესტის ერთ-ერთი მონაწილე ჯანო ლაბაძე გვერდება ჩვენ Skype-ის საშუალებით და მასთან ერთად უფრო მეტი დეტალის გარკვევას. შევეცდებით ჯანო, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჰეშთეგის სტუმარი. ჯანო, უპირველესი ყოვლისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აუცილებლად უნდა გკითხოთ, დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოფელ შუქრუთში მიმდინარე პროტესტის მონაწილეები საავადმყოფოში გადაიყვანეს. როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამის შესახებ, რომ გვითხრათ? ანუ მე 17 დღე იყო გუშინაც ჩიფშილობდნენ, პირველი ვეთიდან დაიწყოს ამ ადამიანებას ჩიფშილი და გუშინ გადაიყვანეს, სამი ძალიან ცუდად გახდნენ ორი ადამიანი. გადაცემები გაუკეთეს და დღეს დილით ისევ გამოწერეს სავანწყოფოდან ერთა სუსტად არიან, მაგრამ შედარებით ნორმალურად. დიახ, ლადო, გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ პროტესტის მასშტაბები როგორც ვთვით გაიზარდა, მას არაერთი ადამიანი შემოუერთდა, ჩვენ ბოლო ამბავიც ვთვით ისიც, რომ კალემა პირიც კი ამოიყენეს და უკიდურეს ფორმას მიმართეს ამ შემთხვევაში პროტესტის. გვაინტერესებს მიუხედავად ამის ფონზე, აღნიშნული თქვა მასშტაბების გაზრდის ფონზე, კომპანიის რეაქცია, რეაგირება და დამოკიდებულება ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით როგორია? მოდიან თუ არა ისინი რაღაც ტიპის კომუნიკაციაზე, აი ამის შესახებ რომ რამდენიმე სიტყვა გვითხრათ. ანუ კომპანიის ფონზე კოლექციები და ამას ხელშეკრულების სახით გადავიტანდნენ ყველაფერს და ველოდებით რომ შემდგომში გადაიდეს მათი დაწესების რაღაც ფორმატზე ვიმუშაოთ, მაგრამ ჯერჯერობით რეალური ისეთი აფერი არ არის. ველივე ხიდანაც და პროტესტის დაწყებამდე სხვა ხდებოდა, რომ ფუტის მოსახლეობა ამ კომპანიის მზარალდებოდა და სიტყვიერი დაპირებები ბევრი იყო, მაგრამ დღემდე ნუ ხედავთ, მივედით პროტესტის უკიდურეს ფორმამდე, არაფერი რეალური არ ყოფილა. ჩვენ ასევე მოთხოვნა ერთ-ერთი გვაქვს გაცხადებული, რომ სახელმწიფო უნდა იყოს ჩართული ჩვენს მოლაპარაკებებში და რეალურად სახელმწიფოს აქვს ის პრიორიტეტები, რომ კომპანია აიძულოს კეთილსინდისიერად დააგრძელოს საქმიანობას და კეთილსინდისიერი იყოს სოფლის ცხოვრებები. ჯანო, დიახ, საინტერესოა კონკრეტულად ან ადგილობრივი ან ცენტრალური ასე ვთქვათ სახელმწიფოს ჩართულობა ახსენეთ, თუ არის გარკვეული გამოხმაურება და ასევე თქვენ ღირსეულ კომპენსაციას ითხოვთ მიყენებული ზიანისთვის. რაში გამოიხატება ეს ზიანი უფრო დეტალურად რო გვითხრათ და რა სახის კომპენსაცია თუ კი ყოფილა, როგორც აღნიშნეთ, არ ყოფილა კომპანიის მხრიდან შემოთავაზებული, აი ეს დეტალები რო გვითხრათ. ისევ ანუ პირველში დავიწყოთ იქიდან, რომ სოფელში ხდება შეუცვლადი პროცესები, ანუ იბზარება სახლები, ინგრევა, იწყება ეროზიული პროცესები, რაც იწვევს სახლების ინგრევას, იწვევს უმოსავლიანობას, იწვევს ანუ ბევრი კონტექსტი, ბევრი მიმართულები ხდება სოფელში, ვეღარ სარგებლობ იმ სიკეთეებით, რაც მოტანა სოფელ შეუძლია. ველა ბერმრავან ფრივია სოფელი მეტახმებს რომ ადამიანი სოფელში ხონ მას უნდა კონდეს სასოფლო სამეურნეო სავარგულების სარგებლობის უფლება და მსგავსი რაღაცები რაც ჩვენთან უკვე თითქმის შეუძლებელია. საცხოვრებელი სახლები ინგრევა და შესაბამისად ღირსეული კომპენსაციას ჩვენ რასაც გულისხმობთ ეს არის ადეკვატური მიმზიანის რაც ჩვენ გვადგება. ეხა ესე ციფრებში გამოხატული არაფერი არ გვაქვს, აქვს საქართველოს კონსტიტუცია და გვაქვს სიაღის მოპოვების კანონი რომელიც განსაზღვრავს ამ ყველაფერს და გვაქვს სამხარაულის ექსპერტის ბიურო, რომელიც ადეკვატურად ითვლის იმ ზიანს, რაც ადგება სოფლის. შესაბამისად, ჩვენ ადეკვატურ ანაზღაურებაში ამას მოვიაზრებთ, რომ სამხარაულის ექსპერტის ბიურომ შეაფასოს იმ მეთოდოლოგიით, რაც დაწერილია ჩვენ კანონმდებლობით, როგორც უნდა ითვლებოდეს წიაღის მოპოვებული ადამიანის ზიანს დაქვემდებარებული ადამიანის შემთხვევაში და ეს არის ჩვენ არაფერი ამ კანონმდებლობიდან გადახვევით ამ შემთხვევაში. და ზუსტად იმას ვიტყოდ, რაც გვეკუთვნის. ზიანის შესაბამის ადეკვატურ ანაზღაურებას. დიახ, ბოლო კითხვა იქნება თქვენთან, თქვათ ეს არ არის მარტო ფიზიკური ზიანი, რაც ტერიტორია სავარგულებს ეხება, არის ზიანი, რომელიც ჯანმრთელობასაც ეხება. ხო, ამ კუთხით დასაქმებულები, სწორედ ამ საწრომში დასაქმებული ადამიანები
მათი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მათი ჯანმრთელობის ზიანის დაზღვევის საკითხები როგორ დგას? სარგებლობენ თუ არა სადაზღვევო პაკეტით? ეს სიმბოლურია თუ უფრო მეტად ქმედითია და რეალურად არის მოწოდებული იმისთვის, რომ ამ ძიმებ ვთქვათ პირობებში დასაქმებული ადამიანების ჯანმრთელობას მაქსიმალურად ვთქვათ ხელი შეუწყოს? აი ამ კუთხით რა ვითარება ხო, რას ამბობენ? მიშახტებია ანუ მე ნიჭიათურის ცხოვრები ვარ, მაგრამ კონკრეტულად მათ დასაქმებულებსა და დამსაქმებელ შორის კონკრეტულად რა პაკეტები სარგებლობენ და ეს მე გამიჭირდება საუბარი, ალბათ მათ დასაქმებულებს უნდა ეკითხოს ყველაფერი და ისე ზოგადად სიტუაცია ანუ ეკოლოგიური მხრივ ნიჭიათურაში რა სავალალოა, ეს ფაქტია და ბევრი მიმართულებით გამოიხატება ეს ყველაფერი, მათ შორის ჩვენ სოფელზეც აისახება და დასაქმებულსა დამსაქმებელს შორის კონკრეტულად რა სახის შეთანხმებებია და ვით სარგებლობენ, მაგაზე ნაკლებად მოხდა. ჯანო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჯანო ლაბაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, საუბრობდით ჭიათურაში არსებულ ვითარებაზე, იმ პროტესტზე, რაც უკვე და იმ საკითხებზე, რაც მოქალაქეებს აწუხებს და ჩვენ ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ, მაგრამ დიახ, ივანე, კიდევ ერთი ბრძოლა, რომლის შესახებაც მოგითხრობთ მომდევნო ვიდეოში, საზოგადოებრივ მაუწყებელს უკავშირდება აჭარის მაუწყებლის ყოფილი დირექტორის ნათია კაპანაძის საქმეზე პირველი ხდომა სარჩელის შეტანიდან 2 წლის შემდეგ, გუშინ 26 მაისს შედგა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მართლმსაჯულების სისტემა დუმდა, რა განცდებთან არის დაკავშირებული ამდენხნიანი უმოქმედობა და მეორე მხრივ სამომავლო ბრძოლა, ამაზე თავად ნათია საუბრობს. ჩვენ დაგიტოვებთ ამ ვიდეოს და შემდეგ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობთ. დიახ, ხო, შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. კარგებს ძანდებით. ნახვამდის. 2019 წლის 19 აპრილს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭომ კულმინაციური ნაბიჯი გადადგა და გამოაცხადა უნდობლობა. მაშინვე 2019 წლის 30 აპრილს მიმართეს საქალაქო სასამართლოს. გუშინ 2021 წლის 25 მაისს დაიწყო სასამართლო პროცესი. თავისი ემოციებით იყო სავსე, მით უმეტეს როცა 725 დღე თენდება და შენ სტრატეგიას ამზადებ, როგორ შეიძლება მოსამართლეს დაანახო შენი სულისკვეთება და დაანახო ის საჭიროება, რომლის წინაშეც იდექი, როდესაც დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი იყავი, როდესაც უარს აცხადებდი პოლიტიკური დაკვეთების შესრულებაზე. ყველაზე რთული იყო, როდესაც გადავწყვიტე მიმეღო მონაწილეობა საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის არჩევნებში. მე ზუსტად ვიცოდი, რამდენი პოლიტიკური ხელშეშლა, რამდენი ხელოვნური კოცონი, რამდენი გარედან მართული პროცესი შეიძლებოდა დამხედროდა წინ. დღეს უნდა გაგრძელდეს პროცესი სასამართლოში, რადგანაც ეს საკითხი ეხება ყველას, ვისაც უნდა კორუფციისგან დაცლილი სახელმწიფო. ეს საკითხი ეხება ყველას, ვისაც უნდა უკეთესი სერვისები, ჯანდაცვის, საპენსიო მომსახურების, უკეთესი განათლების სისტემა, რომელსაც სურს, რომ მისი ჯანმრთელობა იყოს ყველაზე კარგი ხარისხით დაცული, მან შეძლოს უკეთესი განათლების მიღება, სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლოს, იყოს დაცული მისი საცხოვრებელი გარემო, არ იყოს ტყვია ჰაერში ან საკვებში. ეს საკითხი ეხება ყველა ადამიანს, რომელიც დღეს შრომის უფლებით სარგებლობს ან ვერ სარგებლობს. 106 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან, მაგრამ ბრძოლა უფლებებისთვის თანდათან უფრო და უფრო რთული ხდება. ადამიანი, რომელსაც პანდემიიდან გამომდინარე ცვლილებების ფონზე უწევს კიდე უფრო რთულად გამკლავება საკუთარ პრობლემებთან, ცხადია, ვერ ვეტყვით ბოლომდე, თუმდაც რატომ უნდა წამოყვეს ბრძოლა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. მას არ უნახავს, არ დაგვირწმუნებია ჯერ, რომ თუ საზოგადოებრივი მაუწყებელი იქნებოდა მოწოდების სიმაღლეზე, მისი ოჯახისთვის, თუმდაც პანდემიასთან გამკლავება იქნებოდა ბევრად კომფორტული. როდესაც მე ავიტანე ეს დოკუმენტები, ისევ დავბრუნდები, ეს იყო ჩემი ტვირთი, მაგრამ როდესაც მე დავბრუნდი ეს დოკუმენტები, ისევ მე ჩამოვიტანე და ესეც სიმბოლური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს აღარ იყო ჩემი ტვირთი. მე არ ვიცი წინ რამდენი ასტრონომიული საათი არის საჭირო საბოლოო გადაწყვეტილებამდე, თუმცა მე პირადად მაქვს საკმარისი мотиваცია, საკმარისი სურვილი და საკმარისი გეგმები იმისთვის, რომ უფრო მეტი მხარდამჭერი შეიძინოს პროცესმა, რომელიც ადამიანებს საბოლოოდ უნდა დაეხმარონ უკეთეს ცხოვრებაში.